სადაც ხვდა თო მოვიდა? კუც როგორ აკეთინებს? სადა აქ რო კუდი? ა? მოვიდა და თო? გამომეკიდა ის. აი, ჯაჭვი გეიჭვიდა რა ხა. რას ლაპარაკობ? ე დაბულმა იყვიდა? თეთა. ვირო. ვირო ნახა? კი გასო ნახა. როდის? რე ნახა რა მიხანია მოსული. მოდი, მოდი. დამსდევს იქეთ. ჰმ. ნახა რა შეიძლება დაყარა. ვიცი ბიჭო, რა შეგედე ხელზე ამყובה ეგრევე. ო მაო, თქ შეიძლება იტანო მე. მერე ყოველთვის შამო. ეიტო ხები. გამაიქეთ ახლა თორა მოკატკი პანჩო. შენ. დაჯექი. დაჯე მასე დაწევი ძირში პუნქტი აქვს ასე აბა გადააბრუნდი ასე ესე ვიდე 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 ამ თამაში ზედმეტი არ მოვიდა. აქ უჭირავს, უჭირავს. ხო. აა. მიგდილები, მიგდილები მეთქი. აგლახავ, აგლახავ. დათვი, დათვი. დამსრის ბიჭო, დამსრის. აკედან ვაკონტროლებ. ეს ამ კონტროლს ადიგით. შემოკლის ბეწვებს ვაფშე. გამიშე ახლა, გამატარე. წალი გინდა? წალი. ნახე რამდენი ბეწვები დაყარები. იცი ხო. დათვი, წადი უნდა, წადი აი. აბა, წადი. ძალიან ხელი ვარ? მე არ ვარ. წადი აი ხა ძველი და იმიე და მე შორე გივიდა. არ ჯერ პატარა ეს